პარიზში პირველი მსოფლიო ომის დასრულების წლისთავი აღინიშნა ცერემონიაში პირველად მიიღო მონაწილეობა გერმანიის მთავრობის მეთაურმა საფრანგეთის პრეზიდენტმა და გერმანიის კანცლერმა პარიზის თანხმობის მოედნიდან ტრიუმფალურ თაღამდე გზაფეხით გაიარეს. ისტორიაში პირველად გერმანიის კანცლერმა ამ ადგილას დაღუპული ფრანგი ჯარისკაცების საფლავები გვირგვინებით შეამკო. ნიკოლა სარკოზიმ განაცხადა, რომ ფრანკო-გერმანული მეგობრობა ეს ყველაზე დიდი განძია, რომელსაც მშობლებს უნდა უმადლოდნენ. ეს დღე-ღამის განმავლობაში უკვე მეორე ღონისძიებაა, რომელშიც სარკოზიმ და ანგელა მერკელმა მონაწილეობა ერთობლივად მიიღეს. მანამდე ორი ქვეყნის ლიდერებმა ბერლინის კედლის დაცემის 20 წლისთავი აღნიშნეს. ანგელა მერკელის განცხადებით, ბერლინის კედლის დაცემისა თუ პირველი მსოფლიო ომის დასრულების წლისთავი ყველა შეახსენებს იმ ფასდაუდებელ ღირებულებებს, რომელსაც მშვიდობა და თავისუფლება ჰქვია. შეთანხმებას, რომელმაც საფუძველი დაუდო პირველი მსოფლიო ომის დასრულებას, ხელი 1918 წლის 11 ნოემბერს კომპენის ტყეში ფრანგი მარშალის ფერდინანდ ფოჩას ვაგონში მოეწერა. შეთანხმება ძალაში ადგილობრივი დროით 11 საათზე შევიდა. ამ ომში საფრანგეთმა 1, ხოლო გერმანიამ 2 მილიონი ჯარისკაცი დაკარგა. პალესტინელები იასირ არაფატის გარდაცვალების 5 წლისთავს აღნიშნავენ რამალახში და იორდანეს დასავლეთ სანაპიროს სხვა ქალაქებში მასობრივი მანიფესტაციები იმართება. დემონსტრანტები ქუჩაში პალესტინელთა ცნობილი ლიდერის ფოტოებით გამოვიდნენ. არაფატის ხსოვნის ცერემონიას მისი მემკვიდრე პალესტინის ავტონომიის ლიდერი მაჰმუდ აბასი ხელმძღვანელობს. მანიფესტანტებმა არაფატის მავზოლეუმი ყვავილებით შეამკეს. არც თუ დიდი ხნის წინ აბასმა განაცხადა, რომ პალესტინის ავტონომიის მეთაურის პოსტზე საკუთარ კანდიდატურას აღარ წამოაყენებს. იქნება კანდიდატი ჯერ უცნობია. პალესტინის ავტონომია ამჟამად ფაქტობრივად ორ ნაწილად არის გაყოფილი. იორდანეს დასავლეთ სანაპიროს მოძრაობა ფათჰი მართავს, აღმოსავლეთ სანაპიროს კი რადიკალ ისლამისტთა დაჯგუფება ჰამასი. ჰამასის პოლიციამ ფათჰის მომხრეებს ღაზის სექტორში იასირ არაფატის ხსოვნისადმი მიძღვნილი ღონისძიებების ჩატარების უფლება არ მისცა. ჰამასის ლიდერები თვლიან, რომ ფათჰი არ არის ის მოძრაობა, რომელიც პალესტინას გააერთიანებს. იასირ არაფატი 2020 წელს 75 წლის ასაკში პარიზის გარეუბანში მდებარე სამხედრო ჰოსპიტალში გარდაიცვალა. ფეშავართან ახლოს მდებარე ქალაქ ჩარსადში გუშინ მომხდარი ტერაქტისას დაღუპულთა დაკრძალვის ცერემონიალი გაიმართა. ტერაქტის შედეგად 30-მდე ადამიანი დაიღუპა და რამდენიმე ათეული დაიჭრა. აფეთქების ხმა ქალაქის ცენტრში გაისმა, სადაც რამდენიმე ხალხმრავალი სავაჭრო ცენტრია განთავსებული. ადგილობრივები ამბობენ, რომ თვითმკვლელ ტერორისტთა მოქმედება შეწყდება მაშინვე, როგორც კი ქვეყანას საგარეო პოლიტიკურ კურსს შეიცვლის ამერიკასთან და უწინოებთან მეგობრობა შეწყვეტს და ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში მიმდინარე სამხედრო ოპერაციებს შეწყვეტს. ტერაქტზე პასუხისმგებლობა პაკისტანში მომხდარმა თალიბთა დაჯგუფებამ აიღო. პაკისტანის სამთავრობო ძალები სამხრეთ ვაზირისტანში თალიბთა და ალ-ყაიდას დაჯგუფებების წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციებს რამდენიმე კვირა ახორციელებენ, რასაც თალიბთა დაჯგუფების წევრები ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში ტერაქტების მოწყობით პასუხობენ. გრიპის ეპიდემიის გამო უკრაინაში საპრეზიდენტო არჩევნები არ გადაიდება. პრეზიდენტმა ვიქტორ იუშენკომ განაცხადა, რომ არჩევნები დანიშნულ დროს 2010 წლის 17 იანვარს ჩატარდება. ამ მომრჩეველი უნდა მოემზადოს 17 იანვრისთვის და დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია, აღნიშნა იუშენკომ. გასულ კვირას ვიქტორ იუშენკოს ოფიციალურმა წარმომადგენელმა განაცხადა, რომ გრიპის ეპიდემიის გამო საპრეზიდენტო არჩევნები 2010 წლის იანვრის ნაცვლად შესაძლოა მაისში გამართულიყო. ენერგოსისტემაში მომხდარი სერიოზული ავარიის გამო ბრაზილიისა და პარაგვაის მილიონობით მოქალაქე ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. მათ შორის ორი ქვეყნის უდიდესი ქალაქები რიო-დე-ჟანეირო და სან-პაოლო. თვითმხილველთა თქმით, პირველ წუთებში ქუჩები პანიკამ მოიცვა, რადგან შუქნიშნები და ქუჩის განათება ყველგან გაითიშა. წინასწარი ინფორმაციით, ელექტროენერგიის გათიშვა იტაიპუს ჰიდროელექტროსადგურის გაუმართავობამ გამოიწვია. სადგური ბრაზილიისა და პარაგვაის საზღვართან მდებარეობს. ორი ქვეყნის მთავრობის წარმომადგენელთა განცხადებით, ამჟამად სიტუაცია კონტროლს ექვემდებარება და ელექტროენერგიის მიწოდება უახლოეს საათებში სრულად აღდგება. გერმანიის საფეხბურთო სამყარო შოქშია მას შემდეგ, რაც ეროვნული ნაკრებისა და კლუბ ჰანოვერის მეკარემ რობერტ ენკემ სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. ფეხბურთელი გუშინ მატარებელს ჩაუვარდა. შემთხვევა ჰანოვერთან ახლოს მოხდა. არ ვიცი რატომ და როგორ მოხდა ეს, შემიძლია დარწმუნებით მხოლოდ ის თქვა, რომ ეს ფეხბურთს არ უკავშირდება, განაცხადა ჰანოვერის მწვრთნელმა. მარტინ კინდმა აღნიშნა, რომ 32 წლის გოლკიპერი დეპრესიაში იმყოფებოდა, მას რაღაც აწუხებდა, თუმცა ცდილობდა ეს სხვებისთვის შეუმჩნეველი დარჩენილიყო. მომხდარით გაოგნებულია გერმანიის ნაკრების მენეჯერიც ოლივერ ბირხოფი ამბობს, რომ ყველა შოკირებულია და გაოგნებული. დაღუპულს მეუღლე და 8 წლის შვილი დარჩა, რომელიც წყვილმა საკუთარი 2 წლის შვილის გარდაცვალებიდან 3 წლის შემდეგ იშვილა.
ჩინეთის ეკონომიკა ზრდას სწრაფი ტემპით აგრძელებს და ექსპერტთა ვარაუდით მომავალ წელს იაპონიას უკან ჩამოიტოვებს. მიმდინარე წლის ოქტომბერში ჩინეთის სამრეწველო წარმოება შარშანდელთან შედარებით 16.1%-ით გაიზარდა. საცოლო გაყიდვებმა ფაქტობრივად იმავე მოცულობით 16.2%-ით მოიმატა. ოქტომბერში ჩინეთის სავაჭრო პროფიციტი სექტემბერთან შედარებით თითქმის გაორმაგდა და 24 მილიარდი დოლარი შეადგინა. ჩინეთის ნაციონალური სტატისტიკის ბიუროს მონაცემებით, სოფლის მეურნეობის სექტორში პირდაპირ ინვესტიციების ზრდა 10 თვის განმავლობაში 33%-ით გაიზარდა. ჩინეთის სამრეწველო წარმოებისა და საცალო ვაჭრობის ზრდამ შესაძლოა მთლიანი შიდა პროდუქტის 10%-ით გაზრდა გამოიწვიოს. შედეგად მომავალი წლისთვის ჩინეთის ეკონომიკა იაპონიის ეკონომიკას გაუსწრებს და მსოფლიოში მეორე ადგილს დაიკავებს.